მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, განსაკუთრებული მადლობა რა თქმა უნდა კერძო სექტორის წარმომადგენლებს. მოგეხსენებათ, სახალხო დამცველი მოქმედი კანონმდებლობის ზედამხედველობას უწევს ქვეყანაში ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობის იმპლემენტაციას. ჩვენ ვართ პასუხისგებელი უწყება ქვეყანაში, რომელიც მონიტორინგს და ზედამხედველობას ახორციელებს, რამდენად სრულდება თანასწორობის უზრუნველსაყოფად არსებული საკანონმდებლო ნორმები ქვეყანაში. ჩვენ განვიხილავთ საჩივრებს, განცხადებებს, რომლებიც შემოდის მოქალაქეების მხრიდან და ვადგენთ სავარაუდო დისკრიმინაციის ფაქტებს და აი ამ განხილვებმა გამოკვეთა, რომ ერთ-ერთ ყველაზე მოწყვლად ჯგუფებად ქვეყანაში თანასწორობის თვალსაზრისით კვლავ რჩებიან ქალები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ხოლო ყველაზე ხშირად დისკრიმინაციას სახალხო დამცველი ადგენს ხოლმე წინასახელშეკრულებოდა შრომით ურთიერთობებში. დაახლოებით 35% იმ განცხადებების, რაც შემოდის დისკრიმინაციასთან დაკავშირებით, კერძო სფეროს შეეხება. სახალხო დამცველს აქვს გარკვეული მანდატი კერძო ურთიერთობებზე, თუმცა არა ისეთი ძლიერი და ეფექტური, როგორც საჯარო უწყებებთან მიმართებით. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი და თქვენი თანამშრომლობა, თქვენი მხრიდან გადადგმული ნაბიჯები, ვინაიდან დღესდღეობით სამწუხაროდ არ აქვს სახალხო დამცველს უფლებამოსილება, რომ სავალდებულო გადაწყვეტილებები მიიღოს. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ რეკომენდაცია გაგიწიოთ, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ხშირია დისკრიმინაციის ფაქტები, რა თქმა უნდა, ბიზნეს და კერძო სექტორს შეუძლია თავად გადადგას საკუთარი ინიციატივები, იგივე სოციალური პასუხისგებლობა. რას ნიშნავს სექსუალური შევიწროება? უკაცრავად? კითხვა იყო? ხო, გადავალ სექსუალურ შევიწროებაზეც. პირველ რიგში ქალები ვახსენე, ყველაზე ხშირად მოწყვლადი, ასე ვთქვათ, ნაწილი საზოგადოების შრომით და წინასახელშეკრულებო ურთიერთობებში. ფეხმძიმე ქალები, რომლებიც ხშირად მოგმართავენ სწორედ ფეხმძიმობის გამო შეწყვეტილი შრომითი ურთიერთობის, და სექსუალური შევიწროებაც არის ძალიან მწვავე და გავრცელებული პრობლემა. განსაკუთრებით კერძო სფეროში, როგორც აღნიშნე, სამწუხაროდ ჩვენი კანონმდებლობით სექსუალური შევიწროება არ არის დადგენილი როგორც დისკრიმინაციის ფორმა, თუმცა არსებობს საერთაშორისო სტანდარტები და სახალხო დამცველი აი ამ საერთაშორისო სტანდარტებით ხელმძღვანელობს და ჩვენ აი ამ სტანდარტებით ვადგენთ ხოლმე დისკრიმინაციის ფორმად სექსუალურ შევიწროებას. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კერძო სფერო, როგორც კერძო სექტორში, ასევე საჯარო სექტორში იქნეს მიღებული შიდა რეგულაციები, იმიტომ რომ ძალიან ბევრ პრობლემას აგვარიდებს, როგორც განცხადებლებს, ასევე თქვენს, ის თუ შიგნით ორგანიზაციის შიგნით იქნება დარეგულირებული ესა თუ ის ურთიერთობები, ეს იქნება სექსუალური შევიწროების, ასე ვთქვათ, შეზღუდვა, აკრძალვა და რეგულაციები თუ დისკრიმინაციის აკრძალვა და თქვათ შიდა განხილვის და საჩივრების განხილვის მექანიზმები იქნება შემოთავაზებული. იგივე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან მიმართებით ჩვენ სულ ახლახან გამოვაქვეყნეთ კვლევა, რომელიც ეხებოდა შეშმო პირთა დასაქმებას ქვეყანაში და ძალიან მძიმე შედეგებია ნამდვილად. დასაქმება ისედაც ყველაზე მწვავე პრობლემაა ქვეყანაში, თუმცა თითქმის უკიდურესად შეზღუდული არის შესაძლებლობები დასაქმების თვალსაზრისით შეშმო პირებთან მიმართებით. მათ არამხოლოდ დასაქმების პრობლემა აქვთ, არამედ ელემენტარულად სამუშაო ადგილამდე მიღწევის პრობლემა აქვთ. იქიდან გამომდინარე, რომ არ არსებობს ქვეყანაში საგზაო ინფრასტრუქტურა, არ არსებობს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, შენობები არ არის მისაწვდომი შეშმო პირთათვის და როგორც ჩვენ ვნახეთ, კერძო თუ საჯარო სექტორში შეშმო პირთა დასაქმება ძირითადად ეს არის კამპანიური ხასიათის და ცალკეულ ინიციატივებს, ცალკეული რაღაცა კეთილინების და კამპანიური ხასიათის ინიციატივების შედეგად საქმდებიან შეშმო პირები. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ თქვენი მხრიდან გადადგმულ ნაბიჯებს იმ მაღალ სოციალურ პასუხისგებლობას, რომელსაც შეიძლება ბიზნესი გრძნობდეს ამ საკითხის მიმართ, შეუძლია ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეტანა თანასწორობის უზრუნველსაყოფად ქვეყანაში.